და გითხრათ ორიოდე სიტყვით გესაუბროთ ხავსებზე და მღიერებზე, რომელიც საკმაოდ ფართო მასშტაბით არის მოდებული დასავლეთ საქართველოში. ეს გამოწვეულია თხილის ჩახშირებით, ჭარბი ტენით. ეს მოგეხსენებათ, არის სოკოვანი დაავადება, რომელსაც ჭირდება დამუშავება ან ხელით ჩამოხეკა, რომელიც ძალიან დიდ სირთულეებთან არის დაკავშირებული, ან ზამთრის პერიოდში, როდესაც მცენარე არის უკვე ძილის პერიოდში, არსებობს პრეპარატი რკინის ძაღა, რომელიც ძალიან კარგად მოქმედებს აი ამ ხავსებზე და მღიერებზე. როდესაც შევასხურებ, დაახლოებით 1 ან 2 თვის განმავლობაში აი ეს ნელ-ნელა გასუფთავდება, ჩამოცვივდება და მივიღებთ იმ შედეგს, რაც არის სასურველი. ხავსებზე და მღიერებზე ბრძოლის პერიოდი არის ზამთრის პერიოდი, როგორც გითხარით, ანუ მცენარის ძილის პერიოდი, როდესაც ფოთლები არ არის, რა თქმა უნდა, გაშლილი, თორემ სხვა შემთხვევაში შეიძლება მივიღოთ ფოთლის დამწრობა რკინის ძაღას 3%-იანი ხსნარით და პლუს 3%-იანი კიდე კირის დამატებით, ჩვენ უკვე მივიღებთ ძალიან კარგ შედეგს. ეს ნელ-ნელა უკვე დაიწყებს გახმობას და დასუფთავდება ძირითადი, ესე ვთქვათ, ვარჯი და ტოტები. ერთი წამლობაც საკმარისია, რომ უკვე მეორე წელიწადს ჰქონდეს სუფთა და ესე პრიალა კანი რო ჰქონდეს უკვე მცენარეს. ანუ ერთი წამლობი შეიძლება ამის მიღწევა. ხილის ბაღში არანაკლებ მნიშვნელოვან პრობლემას წარმოადგენს ამონაყარები. მის წინააღმდეგ აგრონომი მექანიკური და ქიმიური ღონისძიებების გატარებას გვირჩევს. ეს არის ჩახშირებული, თქვენ ძალიან კარგად ხედავთ, არ არის ამონაყრების კონტროლი გაკეთებული, რაც ძალიან უშლის თვითონ მცენარეს. უპირველეს ყოვლისა ის ართმევს საკვებს მცენარეს, შემდეგ აქ ჩდება ნაცარი, სოკოვანი დაავადება, ნაცარი პირველ რიგში უჩდება ის ამონაყარს და შემდეგ უკვე ვრცელდება მთელს მცენარეზე. რა თქმა უნდა, აუცილებელი ამის ამონაყრების კონტროლის გაკეთება. არის ორნაირი გზა ამონაყრების კონტროლის გაკეთების: ერთი არის მექანიკური, სეკატორით რომ მოიჭრას, და არის ასევე ქიმიური მეთოდით. ქიმიური მეთოდით, ოღონდ როდესაც ის იქნება დაახლოებით, ამონაყარი იქნება ახალ ამოსული დაახლოებით 20-25 სანტიმეტრის, რომ მთლიანად რო გახმეს, ის არ უნდა იყოს იმის ყლორტი გამერქნებული. ამ შემთხვევაში არის სხვადასხვა კონტაქტური ჰერბიციდები, არ შეიძლება სისტემური ჰერბიციდების გამოყენება, ძალიან ბევრი, იმიტომ რომ არ იცის სისტემურის და კონტაქტურის გარჩევა სამწუხაროდ, ძალიან ბევრი უკეთებს სისტემურ ჰერბიციდს და ეს არის, რა თქმა უნდა, მცენარისთვის ძალიან ცუდად მოქმედებს და დამღუპველად მოქმედებს. აი ამ შემთხვევაში აგერ არის მეორე ბუჩქი, სადაც ამონაყრების კონტროლი გაკეთებულია. ამ შემთხვევაში ჩვენ ნაცრის გავრცელების რისკს ძალიან ვამცირებთ, დაახლოებით 30%-ით ვამცირებთ. აქ არის ახლა მექანიკური ღონისძიება, დაახლოებით 1 თვეში აქ ჩვენ გვექნება უკვე ახალი ამოსული ყლორტები ამონაყრების სახით. წინათ რომ მოგახსენეთ, იმის დამუშავება შეიძლება ჰერბიციდების, კონტაქტური ჰერბიციდის შესხურებით. სეზონზე დაახლოებით დაგჭირდება 3-4 ჯერ შესხურება, რომ არ ქონდეს ამონაყარი მთელი სეზონის განმავლობაში.